ეს არის კონტაქტი 6-ზე. რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას და გვერდდება ჩვენი სტუმარი თავდაცვის უკვე ყოფილი მინისტრი და დღეს უკვე უბრალოდ რესპუბლიკელი თინა თინხი და შელი ხალბატონ თინას აღმშვიდობისა. Დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის რომ როგორც მინისტრობის პირველ დღეს ასევე ბოლო დღესაც ხართ მაესტროსთან ერთად და პასუხობთ კონტაქტის შეკითხვებს. Ერთი დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმ ერთგულებისთვის რომელიც პრინციპში ყველა ტელევიზიამ და თქვენმა ტელევიზიამ განსაკუთრებით ამ 15-ის განმავლობაში თავდაცვის მინისტროს საქმიანობის მიმართ გამოიჩინა. დიდი მადლობა. ინტერვიუ მინდა დავიწყოთ ხალბატონ თინა პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების შეფასებით. თქვენ შემცვლელად ლევან იზორია დაინიშნა. მინდა შეაფასოთ მთავრობის მეთაურის ეს გადაწყვეტილება, გისმენთ. პირველ რიგში მინდა ქეთი ციხელაშვილს მიულოცა, რომელიც ასევე დღეს დაინიშნა მინისტრად. წარმატებები მინდა ვუსურვო ქეთი მთელი ამ 4 წლის განმავლობაში იმ სამინისტროში პირველი მოადგილის თანამდებობაზე მუშაობდა. კეთი მონაწილე თანაავტორი არის ყველა იმ ძალიან მნიშვნელოვანი წარმოწყების და ინიციატივის, რომელიც პატა ზაქარიაშვილის ხელმძღვანელობით შერიგების სამინისტროს მიერ ხორციელდებოდა და აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ შერიგების ნდობის აღდგენის პოლიტიკა, რომელსაც 4 წლის მანძილზე ჩვენ ყველანი ერთად ან ხარს უჭერდით, ან მისი განხორციელების შუაგულში და ეპიცენტრში ვიყავით, გაგრძელდება. დიდი წარმატება მინდა ვუსურვო, ის ძალიან მნიშვნელოვანი საქმეს შეეჭიდა დღეს პრინციპში იმას, რასაც კიდევ ერთხელ ამბობ, 4 წლის განმავლობაში პატასთან ერთად ისედაც აკეთებდა და დარწმუნებული ვარ მის წარმატებაში. რა შეეხება თავდაცვის სამინისტროს, ჩემი პოზიცია და დამოკიდებულება არ გაცდება სუფთა ფორმალურ ნიშნებს. მე ვთვლი, რომ ეს არის შეცდომა, როდესაც სუსის ხელმძღვანელი მოდის თავდაცვის მინისტრად. ეს არ არის თავსებადი იმ ამბიციებთან და განაცხადთან, რომელიც საქართველოს გაკეთებული აქვს ამ უწყებასთან მიმართებაში. თავდაცვის სამინისტრო არის ძალიან ღია საჯარო პოლიტიკური დაწესებულება. ამის გაგების პრობლემა აქვს ძალიან ბევრს როგორც ჩანს ქვეყანაში და მე ძალიან მწუხარ რომ დღეს ჩვენ ამ ტიპის დამოკიდებულება გვაჩვენა პრემიერ-მინისტრმაც. ეს საერთოდ ძალიან ცუდი ტენდენციის მაჩვენებელია. ასე მოხდა ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის პირველ ეტაპზეც, როდესაც ღია პოლიტიკოსი შეცვალა უშიშროების კადრმა და დღესაც აბსოლუტურად იგივე განმეორდა, რაღაცნაირად თითქოს ისტორია განმეორდა, ასეთი სურათი მივიღეთ ჩვენ. ეს არ არის სწორი. ეს არ არის სწორი გადაწყვეტილება, ეს არ ემსახურება იმ ამოცანებს და მიზნებს, რომელიც თავდაცვის სამინისტროს წინაშე აქვს ჩვენს ქვეყანას დასახული და ვალდებულებებს, რომელიც აღებული აქვს ჩვენს ქვეყანას. კიდევ ერთხელ ვამბობ, გაყოფა, გამიჯნა თავდაცვის სამინისტროს წმინდა წყლის სამოქალაქო ოფისად ქცევის ვალდებულება, ეს არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც სამხედრო სამხრეები არ უნდა ქონდეს თავდაცვის მინისტრს. სამხრეები არ უნდა ქონდეს თავდაცვის მინისტრს. ეს არის ის დამოკიდებულება, ის პოლიტიკა, რომელიც აქვს იმ ქვეყნებს, სადაც ჩვენ მივდივართ, იმ ოჯახს, საიდანაც ჩვენ მივდივართ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო სწორი გადაწყვეტილება, თუმცა ბევრჯერ მითქვამს, ეხაც იგივეს გავიმეორებ, მე დიდი იმედი მაქვს, რომ ვერ მოახერხებს ორთვეში რამეს ისეთის გაფუჭებას ბატონი იზორია თავდაცვის სამინისტროში, რაც შეუქცევადი გახდება. ეს ძალიან მოკლეხნიანი დანიშნვა არის და შემდეგ თავდაცვის სამინისტრო დაუბრუნდება თავის ამ 15 თვის განმავლობაში განხორციელებულ აღმასვლის გზას, განხორციელებულ რეფორმებს და წარმატებებს. არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ლევან იზორია არჩევნების შემდეგაც დარჩეს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელად? მე ვფიქრობ, რომ დღე ყველა დანიშნა, რომელიც და ყველა მინისტრი, რომელიც დღეს მთავრობაშია, მე ვფიქრობ, ამას კონსტიტუცია ამბობს, 2016 წელს 8 ოქტომბრის შემდეგ პარლამენტის წინაშე უნდა წარდგეს ახალი დანიშნვისთვის. შესაბამისად, პარლამენტში კონფიგურაციაზე იქნება დამოკიდებული, ვინ იქნება ნებისმიერი მინისტრი, მნიშვნელობა არ აქვს, ის დღეს არის დანიშნული 2 თვის წინ თუ 1 წლის წინ. მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ საქართველოს ისე როგორც ძალიან ბევრჯერ ამ წლების განმავლობაში დღესაც უარს იტყვის ბოლშევიზმზე, ერთპარტიულ მმართველობაზე და 2016 წლის 8 ოქტომბრის შემდეგ ჩვენ მივიღებთ პარლამენტს, რომელიც სწორედ ევროპული დემოკრატიების კვალდაკვალ, ევროპული დემოკრატიების მაგვარად დაკომპლექტებული იქნება სხვადასხვა პოლიტიკური ძალებით, ოღონ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ქართველი ხალხი არჩევანს გააკეთებს სწორედ ევროპულ ევროატლანტიკურ, ნატოს და ევროკავშირისგან მიმავალ პოლიტიკურ ძალებზე ჩვენს ქვეყანაში. ხალბატონ თინა, როგორ ფიქრობთ, რატომ მიიღო პრემიერ-მინისტრმა ეს გადაწყვეტილება? არ იყო სხვა კადრი, რომელიც თქვენ ჩაგანაცვლებდათ? მე ერთადერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ სამივე კანდიდატურა, რომელზეც მასმედია საუბრობდა დღემდე, იყო
არ ვიცი, ყველა პარამეტრით, ყველა ნიშნით, რაც გნებავთ ავიღოთ, უკეთესი, თავსებადი, სწორი, ვიდრე ის, რა გადაწყვეტილებას დღეს მიიღო პრემიერმა. მე გულისხმობ და მე გულისხმობ დავით ბაქრაძეს, დავით ზალკალიანს და დავით დონდუას. სამივე ადამიანი, რომელზეც აქამდე იყო საუბარი, არიან სწორედ ის ადამიანები, რა ტიპის რა ღირებულებების მატარებელიც შეიძლება იყოს ჩვენს ქვეყანაში თავდაცვის მინისტრი. გასაგებია უფრო და ძალიან სამწუხაროა, რომ მათ ნაცვლად არჩევანი გაკეთეს. სულ მე დღეს ხუმრობდი კიდევაც, რომ თავდაცვის სამინისტროში ოდერი არ დავანიშნინე თავის დროზე, ბატონ იზორია სწორედ თავრობის ერთ-ერთ ხდომაზე ჩვენ სერიოზული კამათი მოგვივიდა და ეხლა თლათ ოდერი მოვიდა მინისტრად თქოდა. ეს ხუმრობით, მაგრამ სამწუხაროდ ეს არის რეალობა. შესაძლოა იზორიას მართლობის პირობებში თავდაცვის სამინისტრო ჩაიკეტოს, აი საფრთხეებზე მეტად კონკრეტულად რო გვიქცა. მე ამაზე ხარ შემიძლია საუბარი, მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის უფლებას თქვენ, ქართული მედია, ქართული არასამთავრობო სექტორი, ის საექსპერტო საზოგადოება, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობდა ჩვენთან ერთად ამ 15 თვის განმავლობაში, არ მისცემთ მას ამის საშუალებას და ამის უფლებას. მე მინდა გავაგრძელოთ საუბარი, თქვენ მიმართვით შეერღებულ ძალებს, თქვენ მიმართეთ დღეს და მადლობა გადაუხადეთ მათ. აქ თქვენ საუბრობთ, რომ თქვენი გზები ქართულ ჯართან შესაძლოა გადაიკვეთოს. როდის ფიქრობთ, რომ შესაძლოა თინა ხიდაშელი გახდეს კიდევ ერთხელ თავდაცვის მინისტრი? ჯერ ერთი აუცილებლად და სავალდებულოდ ეს ამას არნიშნავს, ჩემი და ქართული ჯარის გზები უკვე საბოლოოდ გადაიკვეთა, იმის მიუხედავად, რა თანამდებობაზე ვიქნები მე. მე მივდივარ ნატოში და ქართული ჯარიც ემზადება ნატოში შესასვლელად. ეს ბუნებრივად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პარალელური გზებით მოძრაობთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ერთ გზაზე დავდგებით, ამ წუთას პარალელურ გზებზე მოძრაობთ, ვინაიდან მე აღარ ვარ თავდაცვის მინისტრი, რაღაც მომენტში ერთ გზაზე დავდგებით და ერთად ავიხდენთ იმ მოცნებას, რომელიც ჩვენ მე ჩემს მეგობრებს, იმ ადამიანებს, რომლებსაც სწორედ ასეთი საქართველო წარმოგვიდგენია და საქართველოს შეერაღებული ძალების უდიდეს უმრავლესობას წარმოგვიდგენია ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ამიტომ დიახ, მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი და შეერაღებული ძალების გზები ძალიან ბევრჯერ კიდევ მრავალჯერ გადაიკვეთება და ჩვენ ერთად ვიზეიმებთ იმ წარმატებებს, რომლისთვისაც ამდენი შრომა გავწიეთ და რომლისთვისაც ამდენი უძილო ღამე ერთად გავატარეთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე ნამდვილად ამაში აბსოლუტურად გულწრფელი და პირდაპირი ვარ. არ ველოდები, რომ საქართველოსში რაიმე ისეთი მოხდება 8 ოქტომბერს, რაც ამ ჩემი და ქართული შეერაღებული ძალების ოცნებას შეუძლებელს გახდეს. ამიტომ ჩვენი გზები აუცილებლად შეხვდება ერთმანეთს. გასაგებია, თავდაცვის მინისტრობის ბოლო დღეს, ქალბატონ თინა, თქვენი პარტია ღია თავდაცვის ობიექტი გახდა. ხარკოვში დღის წესრიგში დღეს საკრებულოს რესპუბლიკელი თავმჯდომარის იმპიჩმენტის საკითხი დადგა, თუმცა იმპიჩმენტი არ შედგა. თვლით, რომ ეს მიზანმიმართული კამპანია რესპუბლიკელებისთვის? ეს ძალიან საინტერესო ამბავი იყო, სხვათა შორის, ბევრი თვალსაზრისით საინტერესო ამბავი იყო. რამოდენიმე ნიშანი მინდა გითხრათ დასაწყისისთვის. ინგა მაღრაძე არის თვარცდები, ერთადერთი, შეიძლება კიდევ ერთია და ბოდიშს ვიხდი, თუ სიმართლეს არ ვამბობ, მე მგონი ორი საკრებულოს თავმჯდომარეა სულ ქალი და მეტი არა საქართველოში, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რომ მაინც და მაინც ქალ საკრებულოს თავმჯდომარეს დაეტაკნენ პირველ რიგში. საერთოდ ამ ხელისუფლებამ რეგიონებში მაჟორიტარების წარდგენის დროს, მანამდე გამგებლების წარდგენის დროს აჩვენა, რომ მაინც და მაინც ჯანმრთელი დამოკიდებულება არ აქვს ქალების აქტიურ საჯარო პოლიტიკურ ცხოვრებასთან მიმართებაში. ჩვენ აგერ ვნახეთ უკვე 4 რეგიონის მაჟორიტარების წარდგენა და არც ერთი ქალი საქართველოს მართველი პარტიის ხელმძღვანელს არ წარუდგენია. მეორე, დიახ, ის რესპუბლიკელი საკრებულოს თავმჯდომარეა, ამდენი წლის განმავლობაში სწორედ ასეთი ამპარტიული კუთვნილების საკრებულოს თავმჯდომარე იყო, ამ უმრავლესობის მიერ არჩეული და მათ მიერ მხარდაჭერილი მთელი ამ ხნის განმავლობაში. ოღონდ ზუსტად იმ დღეს, რა დღესაც გადაწყდა, რომ მაგალითად მე და პაატა უნდა წავსულიყავით მთავრობიდან, თუ ერთ დიდ პარტიაში არ შევიდოდით და ბოლშევიკიზმის გზას არ დავადგებოდით, ზუსტად იმ დღეს გადაწყდა, როგორც ჩანს, უკვე ადგილობრივი სუსის ხელმძღვანელების მხრიდან, რომ ადგილზე თანამდებობებზე მყოფი რესპუბლიკელებისთვისაც უნდა ანგარიში გაესწორებინათ. თუმცა მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე იმიტომაც იყო, რომ დღეს დამარცხდა იქ ქართული ოცნება. მიუხედავად დიდი ამბისა, რომელიც რამოდენიმე დღეა მათ წამოიწეს, ეს ამბავი მათ გასული კვირის დასაწყისში დაანონსეს. აბსოლუტურად დათვლილი ჰქონდათ ხმები, ყველაფერს დარწმუნებული იყვნენ, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი ამ კენჭისყრას არ ჩაატარებდნენ. დღეს მათ წააგეს ეს კენჭისყრა და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც წეღან თქვი, რომ აი ზუსტად ესე ვარ დარწმუნებული, რომ ყველა მოძრაობა, ყველა მოქმედება, რომ ის ბოლშევიზმის მიმართულებით იქნება ჩვენს ქვეყანაში გადადგმული, ზუსტად ესე დამარცხდება. არ შეიძლება
ქვეყანაში, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი საუბრობდეს ისე, როგორც ის გუშინ საუბრობდა და მე ძალიან წუხარ, რომ ამის თქმა მიწევს, მაგრამ როდესაც გიორგი კურიკაშვილი ამბობს, რომ საქართველოში არ არის დრო რაღაცა ჯგუფებად დაყოფის, თუ აღარ მახსოვს ზუსტად როგორ თქვა, ერთ, მეორე, მესამე და მეოთხე ჯგუფად დაყოფით, ეს საშიში ფრაზებია, იმიტომ რომ ჩვენ ესეთ ქვეყანაში 70 წელი ვცხოვრობდით, იმას საბჭოთა კავშირი ერქვა, სადაც ერთი პარტია იყო, მერე მოქალაქეთა კავშირს ჰქონდა ეს ამბიცია, შემდეგ აღორძინებას, შემდეგ ნაციონალურ მოძრაობას, ყველამ ძალიან ცუდად დაამთავრა და მე ის ადამიანი ვარ, რომელსაც ნამდვილად არ გამიხარდება იმავე გზაზე მდგარი ქართული ოცნება დავინახო, იმიტომ რომ ბევრჯერ ვთქვი, ეხაც გავიმეორებ, გიორგი კვირიკაშვილი არის ის ადამიანი, რომელთან ერთადაც მე ჩემი ქვეყნის პროგრესი წარმომიდგენია, ამიტომ მე მას ერთადერთი რამე შემიძლია ურჩიო, რომ არ ვიცი მე მას ვინ უწერს ამ სიტყვებს, მაგრამ ხანდახან გამოსვლამდე გადაიკითხოს ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ბოლშევიკური ტექსტები არის ამ ბოლო დროს მოჭარბებული მის გამოსვლებში და ნუ აღარაფერს ვამბობ უკვე ქმედებებში, რომელსაც ადგილზე მოწადინებული, განსაკუთრებული ინიციატივის მქონე ქართული ოცნების წარმომადგენლები ანხორციელებენ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ არ წუწუნებთ არც ერთი წამით, არასდროს არ მოგისმენიათ თქვენ მოწუწუნე რესპუბლიკელი და ვერც დღეს და ვერც ხოლმე ამას ვერ ნახავთ. ჩვენ დღეს მოუგეთ ქართულ ოცნებას ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა, რომლისთვისაც მთელი კვირა დახარჯეს და ზუსტად ესე იქნება ყოველ ჯერზე, როდესაც ისინი შეეცდებიან, რომ ააცდინონ ქვეყანა იმ გზას, რომელიც 2012 წელს ჩვენ ერთად დიდი ბრძოლის შედეგად მოიპოვეთ. გასაგებია, თქვენი კოლეგა, უმრავლესობის ერთ-ერთი წევრი, პროფესორი ირაკლი სესიაშვილი დღეს აცხადებს, რომ რესპუბლიკელები პოლიტიკურ კულტურაში მოიკოჭლებენ და პარტნიორობის ფორმატში თქვენი პარტიის მხრიდან არ წდებოდა გაუაზრებელი, არაეთიკური და უხეში თავდასხმები კოალიციაში შემავალი სუბიექტების მისამართით. ანუ შეგვიძლია თუ არა დღეს ვთქვათ, რომ ოპონირების რეჟიმში გადახვედით ქართულ ოცნებასთან და დაიწყო ღია დაპირისპირება მართულ პარტიასთან და რესპუბლიკელებთან? ყოველთვის ოპონირების რეჟიმში ვიყავით ყველასთან. არა მარტო ქართულ ოცნებასთან. თუმცა დღეს განსაკუთრებით უკვე ღია ეს დაპირისპირება. არა, დღეს უკვე ჩვენ ოპოზიციაში ვართ. ეს სხვადასხვა. ანუ ხართ ოპოზიციაში. ეს სხვადასხვა ამბავი. რა თქმა უნდა, კოალიცია დამთავრდა იმ დღეს სწორედ, რა დღესაც ჩვენ აღარ ვართ კოალიციურ ხელისუფლებაში წარმოდგენილი და ჩვენ დღეს ოპოზიციაში ვართ. თუმცა ოპონირების რეჟიმში ჩვენ ყოველთვის ვიყავით. ოპონირება, მე არ ვაპირებ ხა ირაკლი სესიაშვილთან კამათს, ამას ეს ბევრჯერ ვთქვი უკვე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ხა კაცი, რომელსაც პრობლემა არ აქვს, ტელევიზორში იჯდეს და ილაპარაკოს, რომ 21 საუკუნეში მონობა კარგია და სწორია, მე მასთან სერიოზულად რაიმე თემაზე კამაც არ გეგმავ. არასერიოზულია, მას მე სერიოზულად არ აღვიქვავ, ამიტომ გასაგებია მისი ამბები, მისი საუბრები, ის მას პრობლემა არ აქვს, რა არის, აი დღევანდელი საკრებულოს თავმჯდომარის გადაყენების ამბი და ამბავმა გამახსენა და ამ სქემის ნაწილია. ის ჩემი კოლეგა არ არის ირაკლი სესიაშვილი. ირაკლი სესიაშვილი ამ წუთას არის მეჭიაურის კოლეგა და ბატონი ყემალაძის კოლეგა. ისინი სამივენი არიან კომიტეტის თავმჯდომარეები პარლამენტში. და მათ პრობლემა არ აქვს, ქართულ ოცნებას პრობლემა არ აქვს, რომ ბატონი მეჭიაური არის მათ მიერ მხარდაჭერილი კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოში, კაცი, რომელიც კრემლში დადის და იქიდან გველაპარაკება მოსკოვურ ბედნიერებაზე და 64-ზე. მათ პრობლემა არ აქვს, რომ რეწველი კომიტეტის თავმჯდომარე ყავთ და მათი კოლეგა და პრობლემა აქვს რესპუბლიკელ ინგა მაღრაძესთან ხარაგაულის საკრებულოში. ხა ამის მეერე როგორ შეიძლება მე მას რაიმეზე საერთოდ სერიოზულად დაველაპარაკო? მე ვფიქრობ ყველაფერი ნათელია, ყველაფერი თალსახა, პრობლემა არ არის, სესიაშვილს შეუძლია რაც უნდა ის ელაპარაკოს, მე ამასთან პრობლემა არ მაქვს, ოღონდ ყოველ ჯერზე როცა რამე სიტყვის, მე მას გავახსენებ, რომ ის არის ადამიანი, რომელსაც მოსწონს, რომ 21 საუკუნის საქართველოში ოფიციალურად გაფორმებული მონები ყავთ აი იმ გაწევის ხარჯზე, რომელსაც აქტიურად და ქმედითად ახორცელებენ და ლევან იზორიას მინდა მიმართო, რომ ძალიან დიდი იმედი მაქვს 27 ივნის საქართველოს მთავრობის მიერ მიღებულ აქტს არ შეცვლის და საქართველოს მთავრობის მიერ მიღებულ აქტში წერია, რომ თავდაცვის სამინისტროს მიერ გაწეული ახალგაზრდების რაოდენობა არის 0. განსხვავებით სხვა უწყებებისგან და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ის არ დააბრუნებს ამ მანკიერებას თავდაცვაში. არ ვიცი მე რისი შანსია, მე უბრალოდ ეს ერთი ამბავი მინდა მას დაუტოვო, სანამ იმ უწყებაში მიბრძანდება, სადაც უნდა მივიდეს. კარგი, და ბოლოს მინდა გკითხოთ, არის თუ არა ესეთი რამ, რისი თქმაც გინდოდათ თავდაცვის მინისტრობის დროს, მაგრამ ამის საშუალებას არ გაძლევდა თანამდებობა და თუ იყვით დღეს? მე არასოდეს არაფერზე თავი არ შემიკავებია, თუ კი ვთვლიდი, რომ ეს ჩემს ღირებულებებთან და პრინციპებთან წინააღმდეგობაში მოდიოდა და თქვენ ძალიან კარგად იცით, თქვენი ეთერი ამისი ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი იყო. მე თქვენთან მოვსულვარ სწორედ ბევრჯერ
თუ კი რამე ისეთი მქონდა სათქმელი, ის ის თქმის საშუალებაც სხვაგან არ მეძლეოდა. ეს ყოველთვის აღ გვიგნიშნავს. კი, ამიტომ არასოდეს მე, რა თქმა უნდა, როდესაც ხარ გუნდის წევრი, შენ გიწევს რაღაცეებზე, კომპრომისებზე წასვლა, მაგრამ ეს კომპრომისი არასოდეს ჩემთვის ღირებულებითი არ ყოფილა. ყველა ჯერზე, როდესაც ასეთი საკითხი დადგა, მე ხმამაღლა ვლაპარაკობდი და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის, რაც მე განმოსხოვებს იმ ძალიან ბევრი ადამიანებისგან, ნაცრისფერი ბრბოსგან, რომელიც მუდმივად მზად არის მე ტელეფონზე მიღებული მესეჯის შესაბამისად ილაპარაკოს და არც ერთი სიტყვა ზედმეტი და იმაზე ნაკლები არ თქოს. ძალიან დიდი მადლობა ქვაბატონ თინა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გულწრფელად მინდა გისურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა ნინო, თქვენც ასევე. რესპუბლიკელი თინა ხიდაშელი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. კონტაქტი 6-ზე კი ამით დასრულებულია. მე დაგემშვიდობებით ხვალამდე, ნახვამდის.